მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიოს ისტორიაში. მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, მე და ჩემი კოლეგა საქართველოს კავკასიის სტრატეგიული კვლევების ინსტიტუტის დირექტორი ბატონი თემურ თუმანიშვილი შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. ჩვენი საუბრის დღევანდელი თემა არის უკრაინის ავტოკეფალია და როგორ აესახება ის შიდა ბრძოლა, რომელიც არსებობს ახლა მართლმადიდებლურ სამყაროში საქართველოს. გამარჯობათ. გამარჯობათ. პირველი კითხვა ახლა ადამიანისთვის, რომელიც შორსაა ეს საეკლესიო კანონებისგან და ასე შემდეგ, საკმაოდ არარელევანტურად ჩანს თვითონ ის კონფლიქტი. ანუ უკვე რამდენიმე თითქმის 30 წელი არსებობს დამოუკიდებელი უკრაინა. ეს არის ისტორიული ფაქტი. იმ უკრაინას ყავს თავისი სამოციქულო ეკლესია, რომელიც არ არის აღიარებული, იმიტომ რომ კანონიკურად ეს ტერიტორია ითვლებოდა მოსკოვის პატრიარქატის. ორი სიტყვით რომ ახსნათ, კონფლიქტის შინაარსი რაში არის? კონფლიქტის შინაარსი იმაშია, რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობს და ხედავთ ჩვენ ბოლო გამოცხადებების, რაც წმინდა სინოდმა მოსკოვის საპატრიარქოს ესე იგი აცხადებს აი ამ რომ არავითარ შემთხვევაში ესე იგი არ მიიღებს არც კონსტანტინოპოლის აი ამ ტომოსის გადაცემას. ფაქტიურად დავაზუსტოთ მაყურებელს. ტომოსი რო ეს არის უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია. დიახ. ფაქტიურად დასტური იმისი რომ ესე იგი ოფიციალური ისე რომ ეძლევა ავტოკეფალია, ესე იგი ხდება დამოუკიდებელი ეკლესია. მით უმეტეს, მით უფრო რომ მე მგონი თქვენს და ჩვენ ყველანი არაერთხელ აღნიშნავდით, რომ ფაქტიურად ყველაზე დიდი სახელმწიფო ევროპის პრინციპში უკრაინა ტერიტორიულად მით უფრო რომ იკავებს საკმაოდ ესეთ სტრატეგიულ ადგილს აღმოსავლეთ ევროპაში. ფაქტიურად აერთებს როგორც საქართველოს შეიძლება ვთქვათ გეოგრაფიულად, ხო, ესე იგი საქართველოა, ესე იგი სამხრეთ კავკასია, მაგრამ ეს ხიდია აი ევროპის და აზიის შორის, ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ ევრაზიის ესეთი ხიდია უკრაინა, ბელორუსიასთან ერთად. რეალურად კი, იქიდან გამომდინარე, რომ გეოგრაფიულად ასე არის განლაგებული ეს უზარმაზარი ტერიტორია, ევროპული მასშტაბებით უზარმაზარი ტერიტორია. და ჩვენთვის მით უფრო რომ ჩვენთვის ისტორიულად, კულტურულად, ყველანაირად, მენტალურადაც მე შეიძლება ითქვას ახლო არის ერი ჩვენთან დგას ახლოს. და მე ძალიან კარგად მახსოვს ის რა ძალიან მორწმუნეები არიან. ეხლა მე 100%-იანად ვერ ვიტყვი მთელ მოსახლეობაზე, მაგრამ მახსოვს რომ მორწმუნეების არცად არ არსებობს, მაგრამ მახსოვს როცა ერთად ვიყავით სხვადასხვა ღონისძიებებზე ჩრდილოეთ ევროპაში, მახსოვს როგორი აი ესეთი რელიგიური აიეთი იმითი რა ქვია ქრისტიანობით გამოირჩეოდნენ ეს ბიჭები, მეომარი ბიჭები უკრაინიდან. მაგრამ ეხლა დაუბრუნდეთ იმას, ესე იგი რაზეც იყო კითხვა დასმული. ესე იგი ფაქტიურად რუსეთი ცდილობს რომ აი ეს კინოწარმოებაში რო არის, ხო იცით, აი უკან რო ახვევენ ფირს, გადაახვიოს ეს ფირი უკან. და რაღაცა აი როგორც უცნაურად არის ხანდახან ეგეთი ეფექტია, ხო, ამ უკან დაბრუნებული ფირის. აი ეგეთივე გამოსდით მაგათ დღეს. ფაქტიურად ისეთი უცნაური მოძრაობები, ხო, აი როცა ფირი მიდის უკან, ხო, უცნაური კადრების და მოძრაობების განლაგება. ფაქტიურად იდეოლოგიურ ძირითად ბერკეტს, ხო, რაც აი კონდა გარკვეულ საკმაოდ დიდ პროცენტზე მოსახლეობის უკრაინის. აი რუსეთი კარგავს ამ ბერკეტს. ესე იგი იდეოლოგიურად ბერკეტსაც კარგავს და ქონებასაც, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს და ტელევიზორშიც არაერთხელ ახსენეს როგორც ჟურნალისტებმა, ესე მე ექსპერტებმა, რომ აი ეს ყველაფერი რაც 91-12-ში როცა გამოძევა მოხდა კიევის ლავრიდან, კიევო-პეჩორსკაია ლავრა, რასაც ქვია, ეს არის უნიკალური ძეგლი ქრისტიანობის უკრაინის ტერიტორიაზე, წმინდა ადგილია, ერთ-ერთი ყველაზე
მთელს საბჭოთა კავშირში იყო ერთ-ერთი ყველაზე ისეთი რა ქვია, მე არა კავკასიას გულისხმობ, არამედ ევროპულ ნაწილს საბჭოთა კავშირის იყო ერთ-ერთი გამოჩენილი და ეხლა ელოდებიან, რომ შეიძლება მომავალ წელსაც იგივე პასუხი ფაქტიურად გასცენ იმ სამღვდელოებას, რუსეთის მოსკოვის საპატრიარქოს სამღვდელოებას, თუ ის არ დატოვებს თავისით რომ არ დატოვებენ, ამას შეეჭვი ხომ არ გეპარებათ. უბრალოდ ერთი მომენტი ამის მაგალითი უკაცრავად გაწყვეტინებთ ბატონგელა, ამის მაგალითი ჩვენცანაც არის საქართველოს ისტორიაში 18 წელს, როცა ეგზარხი არტოვებდა თავისით არტოვებდა რეზიდენციას საქართველოში, რუსეთის ეგზარხი. და იყო ეგეთი პოლკოვნიკი დათა ვაჩნაძე, რომელმაც გაიხადა მუნდირი ჩაიცვა ჩოხა, ძველი ისტორიული ესე იგი სამოსი და გამოათრია ეს ეგზარხი, ფიზიკურად გამოათრია, იმიტომ რომ საქართველოს სამღვდელოება ვერ შედიოდა შიგნით. ხო, მაშინ მე 18 წელს ჩვენ რომ გამოვაცხადეთ ავტოკეფალეს ხოთა შორის ძალიან საინტერესო საქართველოს ისტორიასთან რომ გავავალოთ პარალელები. 18 წელს გამოცხადებული ავტოკეფალეს ცნო რუსეთის ეკლესიამ 53 წელს და კონსტანტინოპოლემ ცნო 90 წელს, ანუ საბჭოთა კავშირის დაშლამდე. მაგრამ ცნო 90 წელს. გასაგებია ეს რისი მაჩვენებელი. დავწყოთ ამით, რამდენად კანონიერი არის კონსტანტინოპოლიდან კიევისთვის ტომოსის მოცემა, დასტური იმის ავტოკეფალიის ეს ერთი მომენტი და მეორე მომენტი, რამდენად აუცილებელია რომ ეს ტომოსი დადასტურდეს სხვა ეკლესიების მიერ. დადასტურდება თუ არა, ესე იგი, ფაქტიურად ამითი ეს ეკლესიები თავის პოზიციას ამჟღავნებენ ამ დადასტურებით, ხო? ესე იგი, იქნება მოხსენიება ისე რა ქვია, იქომიდის გარკვეული წირვის დროს მოხსენიება სხვადასხვა პატრიარქების, ასევე კონსტანტინოპოლის პატრიარქი, რა თქმა უნდა, პირველი. თუ საუბარია იმაზე, რომ ესე იგი კონსტანტინოპოლი ყოველთვის იყო ეგრე ისტორიულად და ეხლაც ეგრეა, როგორც პირველი თანაბართა შორის და დედა ეკლესია ზუსტად კონსტანტინოპოლი მართლმადიდებლებისთვის. კონსტანტინოპოლიდან წამოვიდა, ხო? და კონსტანტინოპოლი, ესე იგი, ეს მთელი ეს სტრუქტურა და ესე რომ ვთქვათ, სამოქალაქო ეს საერო ენით ეს დიპტიხი და ეს რანგირება, ხო, ეკლესიების. ეს ყველაფერი, არ არის გუშინდელი და არც საუკუნოვანი ამბავი. კონსტანტინოპოლის ეს ჩამოყალიბებული იხსენებენ იმაში თავის პარაკლისებში ყველაფერს. თუ არ ცნობს რუსული ეკლესია, ესე იგი კონსტანტინოპოლის გადაწყვეტილებას, ეს მათი პრობლემაა და ისევ მათი პრობლემა და მათი იცით როგორი, მათი ახალი რაღაცა სახის ესეთი ჩვენება მთელ მსოფლიო არა მხოლოდ საეკლესიო მსოფლიოსთვის, საეკლესიო სამყაროსთვის უბრალოდ, არამედ მთელი მოსახლეობისთვის დედამიწის, იმიტომ რომ ისევ აჩვენებენ იმას, რომ ესე იგი არიან ეს სქიზმა ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მოსახლეობა ისევ დაინახავს, რომ არიან გადავარდნილები რაღაცა უკიდურეს რაღაც იცით როგორ რეაქციონერთა რაღაცა უკიდურეს იმაში რა ქვია ბანაკში. გასაგებია, მოდით საეკლესიო საკითხებიდან გადავიდეთ პოლიტიკურ საკითხებზე, თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ საკმაოდ გადაჯაჭვული არის ერთმანეთთან ეს ორი საკითხი. პოლიტიკურად რა თქმა უნდა უკრაინისთვის ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი წინ, იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა დამოუკიდებელ სახელმწიფოს და მეუფე პეტრეს სიტყვები მინდა მოგახსენოთ, რომ 60 მილიონიანი, 65 მილიონიანი ქვეყანა უკრაინა და როგორ შეიძლება რომ ამდეს ასეთ ქვეყანას ავტოკეფალური ეკლესია. მაგრამ ხშირად ისმოდა და ისმის, რომ ჩვენთან საპატრიარქოში არიან რეაქციული პრორუსული ძალები, პრორუსულობა ჩვენი ზოგიერთი ულტრალიბერალის იარლიყი და გახდა, რომელიც აწეპებს საპატრიარქოს და მთლიანად სამღვდელოებას და ზოგადად მართლმადიდებელ ქრისტიანობას, იმიტომ რომ ქრისტიანობა გამოაჩენენ როგორც რაღაც რეაქციულ ძალას და ასე შემდეგ. ჩვენი ეკლესია ამ სიტუაციაში, ჩვენი საპატრიარქო რა პოზიციას დაეკავებს თქვენი აზრით? სავარაუდოდ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იყო მსჯელობა, მსჯელობაზე
არ უთქვიათ პირდაპირ რომ ჩვენ ვუჭერთ მხარს თუ არ ვუჭერთ მხარს, გასაგებია თომოსის არ არის ჯერ გამოცემული და აქედან გამომდინარე რას უნდა დაუჭირო მხარს, ხო? მაგრამ ასე თუ ისე მინიშნებები ხომ არის უკვე. ეხლა ამ სიტუაციაში ხო როცა აი ამ რა იარლიკებს და აი ამ რაღაცა შტამპები ნჯელობთ, ხო? აი ის პრორუსულია თუ პროევროპულია თუ ეკლესიას რაც ეხება პროკონსტანტინოპოლო ხო ესე იგი ბართოლომეს მომხრეა და ასე შემდეგ. ალბათ უნდა უპირველეს ყოვლისა ალბათ გავმიჯნოთ ის საკითხები და ის სფეროები, იმიტომ რომ ნუ ეკლესია აი დღესაც ხედავთ რომ რაც ესე იგი საკმაოდ ბევრი მასალა ჟღავდება, ეს არის მოქმედად ეკლესია დღეს გაერთიანდა აი ამ საკითხის რაც ეხება შიდა საქართველოში პრობლემების. შიდა პრობლემებზე კი გაერთიანებული არის ერთიანი ფრონტით გამოდის. დაპირისპირებული დაჯგუფებები მე. ეხლა გააჩნია რომელ რა საკითხს ეხება, ესე იგი ალბათ იგივე ეს პრორუსულობა, ბერძნულობა თუ როგორ იქნება პროდასავლური, ხო? იმიტომ რომ ეხლა ესე იგი ეს მოდის ესე იგი რუსეთი ესე იგი ესეთ ხაზი გაუსვა ფაქტიურად ესეთი ზღვარია, ესე იგი არ ვიცი როგორ ფიქრობენ საერთოდ და როგორ აზროვნებენ, ესე იგი რუსების და ბერძნების შორის, რუსეთის და კონსტანტინოპოლის შორის, ერთი მხრიდან ანტიოქია, მეორე მხრიდან ესე იგი სერბია და ისა ბულგარეთი და საბერძნეთი ერთად. ნუ მოკლედ აი ესეთი ისიც რა ძალიან საინტერესო მოვლენების მომსწრეები ვართ, მაგრამ საშიში მოვლენების, ძალიან საშიში, მე ვფიქრობ. იმიტომ რომ არა მხოლოდ ქრისტიანობისთვის, მე ვფიქრობ, რომ ეს თუ ამის აი ამ მოვლენების თუ დაიწყო, ესე იგი აი ახალი ეგეთი შეიძლება ვთქვათ ეგეთი სპირალური განვითარება, ესე იგი, ხო? შეიძლება მოყვეს კიდე რაღაცა გარკვეული პროცესები, ესეთი რომლებიც ესე იგი ჩაიტანენ ამ პროცესში ჩაიტანენ შეიძლება გარკვეულ პოლიტიკურ წრეებს და ასე შემდეგ. შესაძლებელია, სავსებად შესაძლებელია. მით უმეტეს, რასაც ვხედავთ ჩვენ და ვისმენთ, ხო? პირდაპირი განცხადებები, რაც არ მოგვისმენია, ხო? აი საქართველოში 28 წელიწადია, არ ვიცი, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ ნუ აი თქვენ პოლიტოლოგები, ექსპერტები და ნაჩვენები, მე არ მახსოვს ეგეთი აშკარა ეგეთი პირდაპირი მიმართვა მოსახლეობისადმი საქართველოს მორწმუნეები თავისთავად უსმენენ უმაღლეს იერარქიებს, მაგრამ საერთოდ მთლიანად მოსახლეობისთვის და მოქალაქეებისათვის. ანუ მოდით თქვათ პირდაპირ რაც იყო პირდაპირ, ესე იგი პირდაპირ მესეჯებით იყო ნათქვამი და ანუ პრაქტიკულად ორი მიტროპოლიტის, მეოფე პეტრე და მეოფე იაკობი სხვადასხვა როგორც ვიცი, არ ვიცი შეიძლება ვცდები, მაგრამ როგორც ვიცი სხვადასხვა დაჯგუფებებიდან ჟიგნით ეკლესიაში მიმართეს, რომ არ მისცეთ ხმა სახელმწიფო კანდიდატს, რომ ის რომ სალომე ზურაბაშვილი არის სახელმწიფო კანდიდატი, მე მგონი ამას შეეჭვია, არავის არ ეპარება ხა დამოუკიდებელი კანდიდატი. პირდაპირ უწოდეს მოღალატე და თქვენი მარჯვენათი, როგორც მეოფე პეტრემ ბრძანა, და კარგად მოусმინეთ, თქვენი მარჯვენათი, როცა ესე იგი ხელს აწერთ აი ამ იმაზე, რა ქვია, კანდიდატზე, რომ იცოდეთო, რომ თქვენ აწერთ ხელს და გაყავთ, ესე იგი, მთავარსარდლად ქვეყნის და ერის მოღალატე. მარიხუანის ლეგალიზაციის მცდელობა იყო ამის, ვთქვათ, ეს მარიხუანის ლეგალიზაციის მცდელობა ეს არის საბაბი თუ ეს არის მე ვფიქრობ, ბატონო გელა, მე ვფიქრობ ესე, ჩემი პირადი აზრია, რა თქმა უნდა, ვერავის ვერ მე ამ აზრს ისე ვერ ვაიძულებ, რომ მაინც და მაინც, მაგრამ ნუ ჩემი პირადი აზრია, რომ ეს არის ბოლო წვეთი აი იმ კვანძი, რომელიც შეიქმნა, ხო, აი ეს ბოლო პერიოდები, ბოლო განსაკუთრებით წელიწად ნახევარი, ის ესე იგი შეტევები, რომელიც მიმდინარეობდა, ჩვენ ამაზეც ვლაპარაკობდით, შარშანაც ვლაპარაკობდით, მე და თქვენ ვაკეთებდით რაღაც გადაცემებს და შეტევები, რომელიც განხორციელდა ეკლესიის წინააღმდეგ, შემდეგ ეს გაუგებარი სიტუაციები რაღაცა რაც ეხება პირდაპირ თქვათ პირველ პირებთან დაკავშირებით,
საქართველოს პირველ პირებთან გაუგებარი ხალხისთვის, რომელზეც ფაქტიურად პასუხი არ იყო და ხალხმა ვერ მიიღო. ცალკე ესე იგი სიტუაცია, ესეც ამანაც გაამწვავა სიტუაცია პოლიტიკური ესეთი ვითარება საქართველოში და საქართველოს საზოგადოებაში. რაც ეხება აი ამ ბიჭებს გაურკვეველი, ესე იგი სასამართლო რგოლი ცალკე, ესე იგი ის გაურკვეველი რაღაცა სამცენარეო საისა რა ქვია გაურკვეველი რაღაცეები, ცალკე ესე იგი გირჩის ქმედებები და ეს ფსევდორელიგიური ორგანიზაცია და რაღაცა მაგათი ჭყალებში ეპისკოპოსები ვერ დავარქმევდი, იმიტომ რომ რელიგიური ეს ხუმრობის დონეზე არის, მაგრამ კონსტიტუციით ასე არის, თუ რელიგიური წამსი შენ გიგზავნებს მსახურობას. ხო, გასაგებია, ეს არის ღადავი უბრალოდ. ღადავი, მაგრამ ღადავი, რომელიც ბევრს ძალიან აღიზიანებს საქართველოში. შეიძლება რომ ეს იყოს რომელიღაც ახლა არ დავასახელებ რაღაცა კონკრეტულ სახელმწიფოს, სხვა სახელმწიფოში იყოს. ევროპის მაგალითად, მე ცუც კი არ ვამბობ ევროპაზე, მაგრამ იქ სხვა საზოგადოებაა, იქ სხვა ბურჟუაზული წყობა იყო მრავალი საუკუნის განმავლობაში, ისინი სხვანაირად აღიქვამენ რაღაცას. რომ სახელმწიფოში მე დავასახელებ სახელმწიფოს, სადაც ძალიან ცუდი რეაქცია მოყვებოდა ამას ყველაფერს, პოლონეთი. პოლონეთში კი ბატონო. პოლონეთი. იგივე თქვათ ლიტვაშიც იგივე იქნებოდა. ეჭვმეპარება რომ უნგრეთში იქნებოდა დადებითი რეაქციები ამ ყველაფერზე და ასე შემდეგ. არა, აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ავსტრალიის იმის რა ქვია განცხადებებს პრემიერ-მინისტრის და მინისტრების ვხედავ, რაც ეხება ქრისტიანობას, ხო? საკმაოდ ბოლო რამოდენიმე 3-4 წელიწადი. საკმაოდ აშკარაა, ესე იგი, პირდაპირ ამბობენ, რომ ჩვენ ქრისტიანული ავსტრალიელები ქრისტიანული ქვეყანაა და ასე შემდეგ და ჩვენ არ დაუშვებთ რაღაცა გადახრებს. ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ამერიკის შეერთებული შტატების მეორე პირი არის, არა მარტო მორწმუნე ქრისტიანი, არის პოლიტიკური ქრისტიანობის წარმომადგენელი. რესპუბლიკურ პარტიაში შევიდით, მაგრამ ეს არის პოლიტიკური ქრისტიანობა, იმიტომ რომ მართალია პროტესტანტია და პროტესტანტიზმი, მაგრამ ასე თუ ისე და დაყნობილი არის ქრისტიანობაზე როგორც იდეოლოგიაზე და ეს საინტერესო საკითხი. ეხლა გამოჩნდნენ რელიგიური პირები და მოდი პირდაპირ გეტყვით რა. ეკლესია, ჩვენ როცა ვამბობთ ეკლესია იყო პოლიტიკაში, არ ყოფილა ეკლესია პოლიტიკაში. ეკლესიის პოლიტიკაში ჩათრევა უნდა და ბევრ ვინმეს. ეკლესიის გამოყენება უნდა და ბევრ ვინმეს. ზოგი იერარქი იყენებდა ეკლესიის სახელს იმისთვის, რომ ჩაერევეს პოლიტიკაში, მაგრამ ეკლესია როგორც ასეთი ჩვენ არ ყოფილა როგორც პოლიტიკაში და ყოველთვის ერიდებოდა ამას. პირველ რიგში პატრიარქის პოზიციებიდან გამომდინარე, რაღაცა კონსულტაციები ტარდებოდა. ბრძენი, გამოცდილი ადამიანი არის გასაგებია. ეკლესიასთან ყოველთვის რაღაცა კონსულტაციები მიდგება. დღეს ხომ არ გიხმებათ ესეთი შთაბეჭდილება, რომ მომწიფთა უკვე სიტუაცია, რომ გაჩნდეს ასე ვთქვათ, ქრისტიანობაზე დაყნობილი და ტრადიციულ ფასეულობებზე საუბარს ახლა იყენებს, პირდაპირ თქვა ბნელი ძალები, რომლებიც პირდაპირ არიან დაკავშირებული ჩვენ ერთთან, რუსეთთან. ესე იგი, როცა ადამიანი იწყებს ტრადიციებზე საუბარს, თან ძალიან ისე იწყებს, იცით, პრიმიტიულად. აბავენ ძალიან პრიმიტიულად. თვითონ არის ბიბლიური ჩtildeოედზე და ჩანს რომ არის ბიბლიური ჩtildeოედზე. ხო და დღევანდელი სიტუაცია ხომ არ მოითხოვს ასე ვთქვათ, მე არ ვიცი იქნება ეს თუ არა რომ საღი კონსერვატიული ძალა რო გაჩნდეს და რაც თავარი პატრიოტიზმი და პატრიოტული ცნებას ისიც რაღაცნაირად პატრიოტიზმი, პოლიტიკა, მთელი რიგი ესე იგი ტერმინები, ხო? ეს ჩვენ ხმარობთ ხშირად ამ სიტყვებს, ხო? მაგრამ ესე იგი ყველანაირად გარკვეულმა, არ ვიცი, ძალები იქნებიან თუ საზოგადოების რაღაცა ნაწილი, მაგრამ დაიყვანეს რაღაცა აი ქილიკის და იმის დონის რაღაცა ტერმინებად. ან პირდაპირ არის დაკავშირებული გარემოებთან რა. ხო, რა თქმა უნდა, ამაზე გარკვეული სტრუქტურები, ჩtildeო სტრუქტურები, რა თქმა უნდა, ამას იყენებენ და ამაზე მუშაობენ, რა თქმა უნდა. ამიტომ ესეთი კონსერვატიული ძალა თუ ალბათ ყველაფერს თავის დრო აქვს, ალბათ, ხო? უფალი მაღალია და ალბათ, ეს დრო მომწიფდა, ალბათ სავარაუდოდ დიდი ვარაუდით ეგეთი ძალა გამოჩნდება. ეგეთი ძალა გამოჩნდება მართლაც, ესე იგი ქრისტიანულ კონსერვატორული თანამედროვე ძალა.
თანამედროვე რეფორმებს რომელიც სახელმწიფოს, მაგრამ ის არ არის რეფორმებს შევა დიალოგში სხვადასხვა ჯგუფებთან, სხვადასხვა წრეებთან, ნორმალურ დიალოგში, ჯანსაღ დიალოგში. და აი ეგეთი ისა რა ქვია ჯანსაღი დიალოგის სადაც ირკვევა ხო და სადაც მიდიან აი ამ ჭეშმარიტ გადაწყვეტილებამდე და ჭეშმარიტ რაღაც აზრებამდე ხო დღეს ძალიან საჭიროა იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ნუ აბსოლუტურად გაურკვეველი ტელევიზიებში სხვადასხვა გაურკვეველი ზოგჯერ პოლარულ რაღაცა აბსოლუტურად სხვადასხვა განცხადებები სხვადასხვა უცნაური რაღაცა თითქოს აი მენტორული თონით რაღაც მიდის სწავლება ადამიანების აი რო ესე გააკეთო ისე არ გააკეთო აი ეს ძალიან ცუდად მოქმედებს მთლიანად სიტუაციაზე იმიტომ რომ ფსიქოლოგიურადაც ხო ხალხი უკვე ძალიან გაღიზიანებულია როცა არ არის პასუხები მთელ რიგ კითხვებზე ჩვენ ვახსენეთ ხო ეხლა საუბრობდით სასამართლო პროკურატურის რგოლი საპარლამენტო იქ სხვადასხვა კომისიების რაღაცა რგოლები იქ რაღაცა პარტიული რაღაცა ნუ და ამას ემატება კიდე აი ბოლოს ესე იგი ეს ბოლო წვეთი ხო რასაც ჩვენ უძახით ესე იგი ეს გაურკვეველი ისა რა ქვია კანაფის კულტივაცია და ასე შემდეგ ხო ну რა თქმა უნდა ამას ძალიან კარგად ამ ესე იგი აი განსხვავებით ალბათ ბევრი პოლიტიკოსებისაგან ეკლესიას აქვს აი ამ მაჯზე ერის და საზოგადოების მაჯაზე აქვს დადებული და ძალიან კარგად გზნობს პულს ასე თუ ისე ჩვენი ეკლესიისთვის დგება ასე ვთქვათ ჭეშმარიტების მომენტი და რამდენად გამართლებულია თქვენი აზრი რომ დაუჭერს მხარს თუ არ დაუჭერს მხარს ჩვენი ეკლესია ჩვენი საპატრიარქო უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიას ამაზე პრინციპში დამოკიდებული არის ძალიან ბევრი რამ. ანუ მოდით პირდაპირ ვთქვათ პოლიტიკური ორიენტაცია ასე ვთქვათ მომავლისკენ თუ წარსულისკენ ჩვენი საპატრიარქო ეკლესიაზე ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ეკლესია ჩვენ სულანანი ვართ ეკლესია ყველა ქრისტიანია მართლმადიდებელი ვინც არის საქართველოში და ყველა მრევლი მაგრამ ჩვენი საპატრიარქოსი ჩვენი იერარქები რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ამაზე დამოკიდებული მომავალი ამ იდეასაც თუნებავთ რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ხო? რა თქმა უნდა როცა მოსკოვის საპატრიარქო აცხადებს ეგეთ რაღაცას და პირდაპირ მაგათი ესე იგი პირველი პირის პატრიარქი ხო მოსკოვის კირილე რომ აღარ იქნებაო 300 მილიონიო პირდაპირ აცხადებს მართლმადიდებელი თქვენ რომ ესე იგი მოგაქვთ თავი ესეო კონსტანტინოპოლს ეუბნება და გავხლეჩავ იმას რა ქვია ამ იმას და 150 მილიონს გამოვყოფო იცით რა ნუ ეს უკვე არის იცით ძალიან აი აპატიეთ მაგრამ შეიძლება პატრიარქზე არ შეიძლება მაგრამ ნუ არ შეიძლება ეგეთი მდაბიო ენით საუბარი ეს ხო არ არის რაღაც ყველაფერს თავიდან რომ დავანებოთ 150 მილიონი მართლმადიდებელი რუსეთში ნამდვილად არ არის. გულისხმობენ სერბეთს და გულისხმობენ იმას რა ქვია დამასკოს ანტიოქიას იქ ძალიან ცოტა. ანტიოქიაც მე ეჭვი სიმართლე გითხრათ ეჭვი ანტიოქია უფრო თავს შეიკავებს მიუხედავად იმისა რომ დამასკოში და მე მაგალითად ვიცი შეერთებულ შტატებში და მაქვს კიდევაც კავშირები უკვე რამდენი წელიწადია განსაკუთრებით სამხრეთ შტატებში როგორც ჯორჯია შტატი და ნიუ-ორლეანი და ასე შემდეგ ხო არიზონა არა სამხრეთ შტატები ის კვადრატული შტატები რომ უძახი კვადრატული შტატები ფლორიდა და ასე შემდეგ ძალიან ძლიერია იქა მართლმადიდებლური ამერიკის ეკლესია. ძალიან ბევრი მართლმადიდებლები არიან იქ. ბოლო ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, არ დავივიწყოთ ის რომ ქრისტიანული სამყარო არის ასე თუ ისე ერთიანი მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა მიდგომები ერთიანი და სადაც მას ხოლმე ამბობს რომ სადაც ჩემი სახელი იქნება ხსენებული იქ მე ვარ. ესეც არ დავივიწყოთ და მოდით პატარა რეზუმე გავაკეთოთ სამწუხაროდ უკვე ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურა პატარა რეზუმე გავაკეთოთ საკმაოდ ისეთ დაძაბულ
დაძაბულ დროში მცხოვრობ და ყველა აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ყველა კუთხით არის საკმაოდ დაძაბული სიტუაცია და ეს ყველაფერი უშუალოდ ეხება საქართველოს. უშუალოდ ეხება ჩვენ ქვეყანას. რამდენად ოპტიმისტურად ხართ თქვენ განწყობილი? იცით რა, მე საერთოდ შეიძლება ვთქვათ ესე ხიარული პესიმისტი ვარ. ესე ხუმრობით უძახი საკუთარ თავს. შეიძლება ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში მე შეიძლება გადავიდე ხიარული პესიმიზმისგან გადავიდე ოპტიმიზმზე, იმიტომ რომ ხალხი ბრძენია, ეკლესია გვიჩვენებს იმას, რომ ეკლესია მეტად ბრძენია, რაღაც გარკვეულ თითქოს ეს ბანაკებად ვიღაცას აწყობდა შეიძლება ესეც უკვე გაისმის ხმები გახლეჩვა ეკლესიის, მაგრამ ეს ეკლესია როცა რაც ეხება პრინციპიალურ საკითხებს გამოდის ერთიანი ფრონტით. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ვიცი ალბათ რომ ეგრე იქნება. რომ იმაზე რასაც ვლაპარაკობდით, ხო, პერსპექტივები აი ამ ძალიან ჯანსაღი ძალის გაჩენის დღეს უფრო ბევრად დიდია ვიდრე 5 ან 6 წლის წინ. ალბათ აი ამ უარყოფითმა პროცესებმა, ხო, და ისიც არ უნდა დავივიწყოთ, მაპატიეთ ცოტა შეიძლება ისე გამოდის. ყოველივე მოქმედებას მოყვება უკმოქმედება და როგორც ყოველთვის როგორც წესი, ხო? ეხლა დავივიწყოთ ფიზიკა და რაღაცა ჩვენ, მაგრამ ზოგჯერ საზოგადოებაც ფიზიკის კანონებს ექვემდებარება. აი ეს უკმოქმედება, კონტრმოქმედება, ხო? ყოველთვის უფრო ძლიერია ვიდრე ის მოქმედება, რომელიც ესე იგი აი რაღაცა ზეწოლა იყო ადრე და აი გესმით ალბათ რაზე, მე მგონი ალბათ მაყურებელმაც გაიგო. და აი ზუსტად აი ამ კონტრმოქმედებას ალბათ აი მოყვება ის ალბათ ახალი აი ესეთი დანერგვა კი არა ალბათ, ნუ ხო ალბათ ფორმირება აი იმ ახალი საერთოდ ახალი არა მხოლოდ ძალის, არამედ ახალი სტილის დიალოგების შიგნით საზოგადოებაში. დარწმუნებული ვარ ამაში, როგორც დარწმუნებული ვარ იმაში, რომ უფალი არ გაგწირავს. დიდი მადლობა თემურ საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან. კარგად გზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.